ეხა თავზე უნდა დაახუროდე და მიქსერით მოურიო. თითი არა, აი მე რა მოხდა, მეორე კოვზი დაგიდე. რა ხდება დანტე? ფუ! Магис тав сафари. მაგი ჩადე შიგნით მოურიე მაგეთი. მაგი გჭირდება ძმაზა. მისმინა. ერთი ის გამოიღე კიდე მაწონი, არ გეყოფა ერთ ნახევარია. არ უნდა მორევა ჯერ. ზემო უჯრიდან აიღე, ისინი ახალი შემოტანილია იქით როდოს. აჰა.
სიყვარს. На канахабрыбоўш. Зады. Черсо, да, мерец мари. Сада? Эрти саусе суп, чай с колзе. Дисался мед, кем тлия не гора, ки я радко. Алло, все, миди. Каусе, кальбат. Часы. Что так и деда, мэдэ? Эх, она хрубла пудова. Мог и деме олэхэм. Аргат амаури, аргат ресода арчарчес. Блендер их так напугал. Эга вам не седантес.
მან დაკუთხეს ასახდელი თვითონ თავსათავს. ფრთხილად, ფრთხილად ჩააყარა. Ара, чаде да афаре тавзаде да ехла. Да ванили ха. Дройко марто ванилс гақревинабди. და მაშინ რა გითხარი გახსოვს? რასაც кайსუნია, кайგემო ყოველფერს არ აქვს მეთქი. და წახვედი და ჩემი დუხი გასინჯა. აბა გაიხსენე, რომელი დუხი გახსოვს გემოზე. დავაფარეთ თავზე. ფრთხილად, პირველ სიჩქარეზე ჩართე ჯერ და ნელა-ნელა მოურიე, თორემ მანდ დედანც ამოვა. მალე ბაქტერია და აბა განახი როგორი სიცხეა. ქალი ხوارეკლია. არა. ამდენი ჩავაყარე და ჩამეთ მზად არის, ახლა მალე გადავიღოთ მეორე სერია.